Այս խո Քրիստոմ թոս ռատո մամի չի ամ խաղամ ճարատ։ Հեի, բալալի կոդա ավի չի է։ Չեն վարդ ամ ադամյանեպիս նեպիս գանխործի էլ էպլևի։ Եխարա ունդ այխի դու դաչուն նարագա գեգմայշի։ Եխա։ Չենի պուլի Պերսացմելի, մաչունես չերթան սոսոշ է, կուդի, անու, ինչ իսրավում դա։ Սիգնեմի, պանքրեմի, ռվեուլեմի, ռոքեմաս պրոմաստելեմի, ոտ ավխատո ռվեուլեմշի, գիտերանում։ Վեխոչ եմ ուդ իրարի, ճամի խարի, կետեսի, ճամի խարի, ադամ տողոյի կվ Դեգամ ծութաս իմ ոպեպա բետիանիս պսիքիատրում սաղոտ ոպոշի, մե գանամ ումցոնս ռոյի քարիս, մե գուլիմ տկիվա ռոյի քարիս։ Հարդաճերը ամադեմ են է բիստույս, ես նիշնավուս իմ ասրով դավիցոտ համատի ուպլեպեպի, Ադամիանևս ռումլեպսած պսիքոսոցիալուրի տա ինտելեկտուալուրի շեզգուդու ագտ, դիդիխանի կմեդու ունարով էպս է ծաղթնը։ Կմեդու ունարովա նիշնավ դը սամուկալակո սիկտուլս։ Վերց արջևնեպշի Սակոնստիտուցիո սասամարդլոմ նեբիս ճանացուլեպա առակոնստիտուցի ուրացուսնո դա մեուրվեովա գաղուկմա։ Ասե դայիցղո ռեպորմա, ռոմլսած ասե ուլովիտ ադամիանիստույս նեբա ունդա դա է բրունե բինա։ Սակութարի Հայ խրաչ եմ ուզում եսին մագիտան։ Հանը դաչտեմ մագիտաստան։ Մամ դաչտեմ։ Ավը սարավ եմ ուղեզ է։ Հանը մագիտաստան։ Կուտնուլ պենսի ամդե ջրգի դև արիստրո։ Ման ամդե նինո դը թամունակ իդև բեր ջրգադած էրեն սաղիտ լբի Մոգինձոն է։ Պուրցալզ է գարգովի չամուծերելի թիտողուլի սագանի ան իրադի մոխմարեպիս նիվթի մատին էպիս գամոխատուլ է բա։ Նեպիս ռոմելից մեշվի դեծելի է սակարտոլոս կանոմ դեպլու բամաղի արա։ Մանամդ է մատ շեսածլուա մատին էպիտ վերցերթի նիպթի վերեղի դատ։ Մատ շորիս վերց ջեմպրի, զոլեպիտ։ Ադրեմի գիտե այս կետո սապարեպելի օրիցալի։ Օրիցալի մի գիտե էրդի նինինա սուղիտե, չեմ է գուբար սուղիտե, խոտա էրդի չեմ թիսվի գիտե։ Ես է թիմ կոնդա արդրե, դա ես մե դավծեր է, չեմ իս դավծեր է, դա մե ավիլ չի է, գոբելինի սարիթան։ Հոշև է դիտ։ Հոշև է դիտ, հարիս։ Սուստի իկոլ է, սուստի դա բրելո դա իկա։ Նելո դա սաշին լատ։ Դ Հասաց բեկա աղծերս, չվեղուլի շեպասեպիս պրոցեդուրա իղո։ Թավարի շեմպասեպլեպի պսիքիատրեպի իղնեն։ Հումլեպիս դիագնոզի սապուծոլզ է ծգետնեն ռոգոր գաղգրձելեպ դա ադամիանի ծխովրեպաս։ Ունդոբլոբայի Իրս պսիքիքուրի աշլի լոպիս գամո, արշե ուծլիա գանագոս տավիսի մուկմեդեպա, թե շեիգնոս միսիմ նիշունալովա։ Վե ուտխարի, դարի դեի դասը,
ლალი რა წის რა დედა რა წის ისე და აქ რატო მოვედი აქ რატო მოვედის რა მისესია აქ ყოფრით და ასე მიანიჭეს ბექას ქმედუნარო სტატუსი და მეურვეც დაუნიშნეს ჰაი დამხატე ქრისტოსაც ცხოვრების დიდი ნაწილი ქმედუნარო სტატუსით აქვს გატარებული ამ წარსულიდან მას ბევრ ტრავმასთან ერთად ბალი დარჩა რომელიც თავისი სურვილით არაუღია ეს ისახების დრო როცა მოვიდა აღმოვაჩინეთ რომ ქრისტოს ქონდა ბანკის კრედიტი ეს რამდენი 1 ლარი 1 ლარი ეს ქრისტო 2 ლარი ეს რამდენი 5 ლარი ორი წლის განმავლობაში მოუნდით ქრისტოს კრედიტის დაფარვას არ ქონდა ამ პერიოდში პენსია რო ვიკითხებოდით ქრისტოს რისთვის აიყო ეს კრედიტი ფაქტურად პასუხი იყო ის რომ რა იყიდე ქრისტო ამ ფულით კრედიტი რო გააკეთე შაქარი იყიდე ყავაც იყიდე შაქარი და ყავა იყიდე ეს იყო 1500 ლარი რაოდენობას ეს ხის ესენი ვინ დახატა? მას შემდეგ რაც ქრისტო ხელი-ხელი საოჯახო სახლში გადმოვიდა საცხოვრებლად, მისი მხარდამჭერი ცდილობს გაარკვიოს, ვინ ისარგებლა ქრისტოს სტატუსით და დაადო ვალი. გასაკვირი ის იყო, რომ თუ ქმედ უნაროთ იყო აღიერებული, როგორ აიყო თქვა კრედიტი, როგორ იყო ეს? ო, კრედიტი ამაღები. როცა დაუფარეთ. ის რაც ქრისტოს გადახდა თავს, შესაძლოა არც იყოს ყველაზე უარესი გამოცდილება, რაც ქმედ უნარო სტატუსის ქვეშ გადახდენიათ ადამიანებს. მაგრამ ეს კლასიკური მაგალითია, რომელიც აჩვენებს, რომ რეფორმამდე ეს ადამიანები კუთვნილ პენსიასაც კი ვერ განკარგავდნენ. ა რა უნდა მოვაწერო? აბა ქ დავიწყეთ. ესე ქ. წლების განმავლობაში უუფლებოდ ცხოვრებამ ამ ადამიანებზე კვალი დატოვა. აი. რეფორმის შემდეგ ისინი თავიდან იწყებენ ცხოვრებას. დამოუკიდებლობასთან შეგუებას წინ უძღვის საკუთარი ნებისა და უფლებების აღმოჩენა. აი რა შეგეკითხნენ და თუნდა რომ დაუშვათ გინდაო რომ იყოს შენი მხარდამჭერიო. შეხო რა უპასუხე? მეთი. უთხაი კი. ამ გზის გავლაში მათ მხარდამჭერი ეხმარებათ, რომელსაც მეურვისგან განსხვავებით თვითონ ირჩევენ. აი, არაფერი. აშიკ ჭირდება თინა. ხო შეგეკითხნენ სასამართლოზე, შე რა უთხარი? ხო ჩვენ ერთად რე. მეთა იდურა რახასები. შენი სული. თემი სოვილი. პირს მხარდაჭერა შეიძლება დაენიშნოს შრომით საქმიანობაში. ძრულმანი გარიგების დადებისას, სამეწარმეო საქმიანობაში, უძრავი ქონების მართვის, განკარგვის დროს, საცხოვრებელი ადგილის არჩევის დროს, კურნალობაზე თანხმობის გამოხატვის დროს. მაგრამ თუ ადამიანი ახერხებს, რომ ზემოთ ჩამოთვლილი გადაწყვეტილებების ნაწილს დამოუკიდებლად გაართვას თავი, ეს ნიშნავს, რომ მხარდამჭერის მონაწილეობა ადამიანის ცხოვრების ბევრ სფეროში სავალდებულო სულაც არ არის. შეიძლება მე ჩემ მხარდასაჭერმა მითხრას რომ ჩემი მთიანი პერსია უნდა მივცე ჩემ დას. მე მაგალითად შეიძლება არ პიროვნულად მე არ მომეწონოს და ვთქვათ არასწორია რაღაცა შეიძლება ერთი რა ვურჩიო, მაგრამ მე არ მაქვს უფლება, მე უნდა იმისინება განვახორციელო. სწორედ ეს განასხვავებს მხარდამჭერს მეურვისგან, რომლის უფლებამოსილებაც ადამიანის მთელ ცხოვრებაზე ვრცელდებოდა. თუმცა, რასაც ხელი-ხელის მცირე საოჯახო სახლში ან კედელში ვხედავთ, მხარდაჭერის ყველაზე საუკეთესო პრაქტიკაა. ყველგან ის ასე არ არის. რეფორმის შემდეგაც გამოცდილებამ აჩვენა, რომ სისტემა ყველაზე მეტად იქ მოიკოჭლებს, სადაც ადამიანის მდგომარეობა უნდა შეაფასოს და მომავალში მისი დამოუკიდებლობის ხარისხი განსაზღვროს. დიაგნოზი დასმულია. ერთხელ როდესაც დაუსვეს ამ ადამიანებს დიაგნოზს. მათი ხელახალი გადაფასება, შეფასება ფაქტიურად არ ხდება. ასეთი შტაბეთილება მრჩება, რომ უკვე შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანს ელაპარაკება ეს და კითხვაც ესეთი შესაბამისი უნდა დაუსვას რა. რამდენი წლის ახლა, რამდენი თითი მაქვს? თუ ცოტა პრეტენზია გვაქვს თქვათ ჩვენი მხრიდან, რომ გვინდა რომ ნაკლებ სფეროებში იყოს მხარდამჭერი, მაშინ ეკითხება გამრავლების ტაბულას და ხშირად მე შემშინებია, ოღონდაც მე არ მკითხონე ხა ეს გამრავლების ტაბულა რო არ ჩავიჭრათ რაღაც არ მოხდეს. სასამართლოში კი მათო დავიბენი. შენ თვითონ
უვლიო თავზე მე ვთხარი რაკვე დეიტები მეხმარებიან რაკვე ფულის ცნობა იციო მე ვთხარი ცოტა ვიცი ცოტა ვიცი რა ფულის ცნობა ხა ძალიან კარგად არ ვიცი საცხოვრობ შეგეკითხნე შე როგორი პასუხი გაიცი მე ვთხარი თხოლე მოხიასი ხო საიდან მოხვედი საიდან ჩამოხვედი როგორ მოხდი მოხიანში ეხლა საიდან ჩამოხვედიო რა უთხარი შენ საიდან ჩამოხვედი მე დუშეთიდან ჩამოვედი ხო დუშეთიდან ჩამოხვედი მე ფულის კუპიურები აჩვენეს აჩვენეს ფულის კუპიურები კი ამოიცანი არა და იცოდი ხო მაგა ვიცოდი ხო და რა წაგემართ თავიდან წამებში უნდა მოახდინო შენი თავის აბსოლუტური წარმოჩენა მე ვფიქრობ ეს არის ნომერ პირველი რომ ადამიანებს ვინც აკეთებენ ექსპერტიზას ფაქტიურად დრო არ აქვთ იმისთვის რომ სიღრმისეული კვლევა მოახდინონ ამ ადამიანებისა ადამიანს მხარდამჭერი სასამართლოს გზით ენიშნება შეფასება სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ხდება შექმნილია მულტიდისციპლინური ჯგუფი რომელშიც შედიან ფსიქიატრი ფსიქოლოგი სოციალური მუშაკი ოკუპაციური თერაპევტი მათი ძირითადი ამოცანაა ადამიანის გონებრივი ინტელექტუალური დარღვევის ხარისხის დადგენა. მისი სოციალური ადაპტაციის შეფასება და აქედან გამომდინარე იმის განსაზღვრა, რა სფეროებში სჭირდება მას დახმარება. მაგალითად ასეთი შეკითხვა. ასაკიანი ქალბატონი, ფსიქოლოგი ეკითხება ერთ-ერთ ბენეფიციარს. მე უფრო სწრაფად მივალ იმ ადგილამდე 1 საათში თუ 60 წუთში შენ. და ჩვენი ბენეფიციარი, რომელიც იყო 25 წლის, უთხრა ძალიან ხარტად, კარგად. რა თქმა უნდა, მე, იმიტომ რომ რატო შეეკითხა ფსიქოლოგი, იმიტომ რომ მე ახალგაზრდა ვარ თქვენზე. ეს იყო მაგალითად ჩემთვის ძალიან ისეთი კარგი მაგალითი იმისა, რომ ეს ადამიანი ლოგიკურად აზროვნებს. პირდაპირ თქვა ფსიქოლოგმა, რომ ნუ არ იცის, რომ 1 საათში 60 წუთია. შეფასების ზედაპირული პროცედურა არ არის ერთადერთი ხარვეზი, რომელიც მხარდაჭერის ინსტიტუტს ძველი სისტემიდან გადმოხვა. გეუბნებიან, რომ აი რატო არ მიყავს სახში? ის რომ წაიყვანო ხო უკეთესია. რამდენჯერ ყოფილა რომ მაღაზე მიფიქრიან, არა ხვდები რომ ვერ შევძლებ. მაკა ჯერ კიდევ არ იყო სრულწლოვანი, როდესაც დედა ფსიქიატრიული დიაგნოზით ბედიანის საავადმყოფოში წაიყვანეს. მას შემდეგ იქაა. დროთა განმავლობაში დედაზე მეურვეობა მაკას და მისდას დაეკისრა. ახლა ორივე მხარდამჭერია. ჩემი საცხოვრებელი პირობები არის ერთოთახიანი ბინა, ასე რომ ვთქვათ. და ისიც არის სადღაც მაქსიმუმ კაცი გამოწი 28 კვადრატი. ექთანი გინდა, ექიმი გინდა, წამალი გინდა. იქ 24 საათიანი ექთანი გინდა. შენ წამით ვერ დატოვებ მაგას, ხო? რაც შემიძლია, ვაკეთებ. ერთი რომ ვერ მიყვები იმაში, რომ აი წამიყვან კითხვა ესეთი რა და აქ უკვე ხოლმე ვცდილობ გადავიტანო საუბარი სხვა რამეზე, ან თუ მაქვს დრო წასვლის, ვცდილობ რომ წამოვიდე იქიდან. ვქოთ, აი ხო არის მცირე საოჯახის ეს ბავშვთა სახლები მშვენიერი. ეგეთი რაღაცა რო იყოს ოჯახური გარემო რო შეიქმნას, მე ძალიან მოხარული ვიქნები. ოღონდ იქ ერთს ჩაურთავდი, იქ უნდა შენ შეგეძლოს, რომ მიხვიდე და თუნდაც მასთან ერთად დიდი ხანი გაატარო, დილით მიხვიდე, საღამოს წამოხვიდე. მაგ ამბობს, რომ როგორც მხარდამჭერს, თვითონაც ჭირდება მხარდაჭერა, რომ დედამისის ნების აღსრულება შეძლოს. ამიტომ მისთვის რეფორმამ თითქოს არაფერი შეცვალა. ბევრი რამ არ შეცვლილა არც მარიამისთვის. ის უკვე წლებია ქედელში ცხოვრობს. რამდენი ხანია ავ თუ არ გინახია? აა, ვიცი, არ მოდიოდა. წინა წელს იყო? ავთო მარიამის მამაა. ჯერ მეურვე იყო, შემდეგ მხარდამჭერი გახდა. სასამართლოში უწამყვანა ავთო, ნუ პასუხი დამეცა ავთო, რა რაღაცა პასუხი დამეცა ავთო. შენ მიდიხარ ხოლმე პენსიონ? არა. რატო?
Пенсия пусами сами савто. А ви се пенсия с гранкарга. Нам дула че узлия, мадам Янс. Рогор час срул хвела с перуши, ако с мама с хардам че роба ми си. И се ром, ми си хелмут сега царчир деба банкши, пулис, гранкарго и саса. Рогор час. Убрал там аз веруам бог цустат, им дару арвицит, там хас харджавда, ту ар харджавда. Ано, чеми мимартвианобис мере, როგორც იქნა დადგა საკითხი, რომ ხარდამჭერობა ჩამოართვან მამას. Თუმცა ორი წელია, შეიძლება მეტიც არის ორი წელიწად ნახევარი, ორი წელია. ყოველ დღე თითქმის, აი გუშინაც თუ გუშინწინაც დავურეკე სოციალურ სააგენტოს იურისტებს. რას აკეთებთ? რატომ არ მიდის პროცესი? Მართალია დღეს 6000-ზე მეტ ადამიანს მეურვის ნაცვლად მხარდამჭერი ყავს, მაგრამ სინამდვილეში რამდენი მათგანის ცხოვრება შეცვალა ამ რეფორმამ არ ვიცით. 6 წლიანი პრაქტიკა აჩვენებს, რომ ნების სამართლებრივი აღიარების შემდეგ ადამიანების მოქალაქეება დაბრუნების რთული და ხანგრძლივი პროცესი მაინც ცალკეული მოსამართლის, მხარდამჭერის ან ორგანიზაციის ხელმძღვანელის კეთილსინდისიერ ქცევაზეა დამოკიდებული.